Коррупцияში დადანაშაულებული საბავშვო ბაღების დირექტორები გორის საკრებულოს ერთ-ერთი წევრისაგან ბუდიშის მოხდას მოითხოვენ. ქართული ოცნების წარმომადგენელმა დავით წაწვაძემ საკრებულოს ხდომაზე საბავშვო ბაღების დირექტორების მიმართ ბრალდება გააჟღერა და თქვა, რომ საჭიროა შეიქმნას შესაბამისი ორგანო, რომელიც მათ მუშაობას გააკონტროლებს. აღნიშნულ განცხადებას პროტესტი მოჰყვა ბაღების დირექტორების მხრიდან. თემაზე თამარ რადვაძე მუშაობდა, დეტალებს მის მიერ მომზადებულ რეპორტაჟიდან შეიტყობთ. Дрес ме пирадат витхов, пирадат Лали Байяце витхов, ро Давид Цецоадзем будиши момихатос. Საკრებულოს წევრის მხრიდან ბოდიშის მოხდას მოითხოვს ნომერ პირველი საბავშვო ბაღა ბაღის დირექტორი. მისი თქმით, დავით წაწვაძემს ხდომაზე ბაღების დირექტორები კორუფციაში დაადანაშაულა, რის გამოც ლალი ბაიაძე თავს შეურაცხყოფილად გრძნობს. მის მსგავსად ფიქრობს მეთორმეტე საბავშვო ბაღა ბაღის დირექტორი ქეთინო დავითაშვილი. Ძალიან მაინტერესებს ბატონ დავით წაწვაძეს, რომ არც მინდა ბატონი ვიხმაროთ, იმიტომ რომ 18 ქალ ბატონს მიაყენა ძალიან დიდი შეურაცხყოფა. Да, ისეთი ბრალდება, რომელიც არ უნდა დაადასტუროს, ან უნდა ბოდიში მოიხადოს საჯაროდ, როგორც საჯაროდვე განცხადა ეს ყველაფერი. Ეს არის მეტად სპეციფიური სტრუქტურა, აქ უნდა გიყვარდეს ბავშვი პირველ რიგში და აქ უნდა გიყვარდეს შენი საქმე, რომელსაც განათლება ჰქვია. Ვფიქრობ, რომ ძალიან დაზარალებულები ვარ. მე ვტეხ ზარებს. Ეს არის განგაში ჩემთვის, ლალი ბაიაძისთვის. Რომელმაც მთელი ცხოვრება ან ვსწავლობ, ან ვასწავლე. Აი ძალიან შეურაცხყოფილი ვარ. Მე ვითხოვ მისგან ბოდიშს. Წაწვაძის ბრალდებას გორში არსებული საბავშვო ბაღების დირექტორები უსაფუძვლოს უწოდებენ და ამბობენ, რომ ბევრჯერ ფულადი ანაზღაურების გარეშეც უმუშავიათ და საქმიანობისთვის თავი არ დაუნებებიათ. Ჩვენ ძალიან ძიმე წლები გამოვიარეთ, იყო ომი, იყო დევნილებს გარეთ საბავშვო ბაღებს ხელმძღვანელობდით, შენობაში დევნილებს ხელმძღვანელობდით და ჩვენ არც მაშინ დაბალი ქონდა მაშინ ჩვენ ხელფასი, ხო და არსებობს რაღაცა შინაგანად ჩვენ ყველა ვარეგულირებთ ჩვენს ხელფასს, ერთმანეთსაც უკავშირდებით, რომ რაღაცა ზღრული ნორმა 100 ლარი რომ იყოს დაფინანსება ბავშვისა, მაშინ თანამშრომელს მოუმატებდით პირველ რიგში და გაბედულად მოვიმატებდით ხელფასს. შირად სახლიდანაც მიგვაქვს ის, რაც გვესაჭიროება ბაღში და მთელი ოჯახები ჩვენს გვერდით დგანან. იქიდან გამომდინარე, ძალიან გვიყვარს ჩვენი საქმე და ამ საქმეს ჩვენ პირნათლად ვასრულებთ. ჩვენი მოქალაქეობრივი მოვალეობაც არის ჩვენი ქალაქის სიყვარული და ჩვენი საქმე. დავით წაწვაძის მიერ გაჟღერებულ ბრალდებას გამოხმაურება მოჰყვა საკრებულოშიც. ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე მის განცხადებას არაკორექტულს უწოდებს. ლია ჩლაჩიძე ამბობს, რომ ეს არის ერთი კონკრეტული ინდივიდის განცხადება, რომელიც ქართულ ოცნებასთან კავშირში არ არის. თემაზე კომენტარს აკეთებს თამარ თედლიაშვილიც. ჩემთვის არ არის ცნობილი ასეთი ფაქტების შესახებ და თუ არსებობს ესეთი რაიმე ფაქტი და არის ამისი დამადასტურებელი რაიმე მასალა, აუცილებლად ეს უნდა გახდეს საჯარო და იმ ბაღების დირექტორმა, რომელსაც ეს შეეხება, უნდა აგოს რა თქმა უნდა პასუხი, მაგრამ ზოგადად ყველა ადამიანზე, ყველა ბაღის დირექტორზე აღნიშნული სქმა ეს არ შეიძლება. მე არ მომეწონა მისი განცხადება, მართალი გითხრათ, საბავშვო ბაღის გამგეები ძალიან თავდაუზოგავად შრომობენ. მე რამოდენიმე საბავშვო ბაღში ვიყავი და ვნახე მათი შრომის ნაყოფი. საბავშვო ბაღის გამგეები არ იმსახურებენ მას, რა თქმა უნდა, ასეთ შეფასებას და მე არ უწონებ დავით წაწვაძეს ამ გადაწყვეტას, მის ნათქვამს. დავით წაწვაძემ აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით კომენტარის გაკეთება არის ურვა და თქვა, რომ თუ ვინმეს პრობლემა აქვს, პირადად მას მიმართოს. 6 მარტის საკრებულოს ხდომაზე ქართული ოცნების წარმომადგენელმა საბავშვო ბაღების დირექტორების მიმართ ბრალდება იმ დროს გააჟღერა, როდესაც იმ IP-ს შექმნას განიხილავდნენ, რომელმაც საბავშვო ბაღებს დაგეგმარება უნდა გაუწიოს. დავით წაწვაძემ საკითხს მხარი დაუჭირა, რადგან თვლის, რომ დირექტორებს კონტროლი სჭირდებათ იმისთვის, რათა ხელფასის გარდა აღსაზრდელებისთვის გამოყოფილი ხის გარკვეული ნაწილი სახლში არ წაიღონ.